ეს არ არის გადაცემა ყველა მნიშვნელოვან საკითხზე. ეს არ არის გადაცემა ყველა მოვლენასა თუ ფაქტზე. ეს არის გადაცემა ერთზე. კვირის ერთ მთავარ საკითხზე. ერთ მოვლენაზე. ერთ ფაქტზე. მაგრამ ორ მხრივად. ორ წყაროსთან გადამოწმებით. ორი ინტერვიუს სახით. ჩვენ თქვენთან მოგვაქვს განსხვავებული აზრი. მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასიის, რადიო თბილისი და რეგიონული ტელეკომპანიების ეთერში ბრუნდება გიორგი მგალაძის და ნათია კუპრაშვილის განსხვავებული აზრი. დღეს ჩვენ საუბრობთ არამხოლოდ იმ მაუწყებლებისთვის საჭირო თემაზე, რომელთა ეთერშიც ეს გადაცემა გადაიცემა, არამედ ვფიქრობ თქვენთვისაც მნიშვნელოვან თემაზე და გვინდა ვუპასუხოთ ერთად კითხვას, რამდენად გსურთ თქვენ იმ მაუწყებელში, რომელსაც თქვენ ჯიბით აფინანსებთ, ხედავდეთ უფრო მეტი რაოდენობით რეკლამას და სასპონსორო რგოლებს, სწორედ ამიტომ ჩვენ ვესაუბრეთ ამ გადაცემაში საზოგადოებრივი მაუწყების აღმასრულებელი საბჭოს მოქმედ წევრ ცინათილ ბერძენიშვილს და ჩვენი მასპინძელი ტელეკომპანია კავკასიის ხელმძღვანელს ნინო ჯანგირაშვილს იმაზე, რამდენად სწორად ხორციელდება მაუწყებლობის შესახებ კანონმდებლობაში ცვლილებები. მანამდე კი კვლავ ვიწყებთ ჩვენს გამოცემას რეგიონში მიმდინარე მთავარი მომვლენების მიმოხილვით. მოგესალმებით, მადლობა ნათია თემის ანონსისთვის, ჩვენი მაყურებელი გადაცემის მეორე ნაწილში ნახავს ჩვენს მიერ შერჩეულ მთავარ თემას. მანამდე კი ტრადიციულად მე დავიწყებ გასული კვირის მთავარი ამბების მიმოხილვას, რეგიონული ამბების, ცოცხალი ჯაჭვის საოკუპაციო ზოლთან და მოსავლის აღების საფრთხის წინაშე მდგარი მოსახლეობა უკვე მერამდენეთ მოცოცავს საზღვარი და მერამდენეთ ხდება ამის გაპროტესტება, თუმცა ჯერჯერობით სამწუხაროდ ნათია რაღაც დასასრული ამ ამბავს კეთილი დასასრული არ უჩანს. გასულ კვირას საოკუპაციო ზოლთან სოფელ ბერშეთთან მიმდინარე პროცესები იყო ის, რომ ადგილობრივების მტკიცებით რუსმა ოკუპანტებმა მოახდინეს კიდევ ერთი კონკრეტული ტერიტორიის მიტაცება, ქართველმა ახალგაზრდებმა სოფელ ბერშეთთან ცოცხალი ჯაჭვი გააკეთეს. ამ აქციის მიზანი იყო მსოფლიო საზოგადოების ყურადღების მიპყრობა. ადგილობრივი მცხოვრებლებს გორის ტელეკომპანიის დიას ჟურნალისტები ესაუბრნენ ბერშუეთში მცხოვრებთა თქმით მოსავლის აღების და მიწის დამუშავებაში ხელშეშლის. ეს უკვე მეორე შემთხვევა 2016 წელს ჩილინდრიშვილებს, მაგალითად რუსმა სამხედროებმა უკვე მოყვანილი ქერის მოსავლის აღების საშუალება არ მისცეს. გამგებლის წარმომადგენელს დავით სერცოძეს მაგალითად გასულ წელს სოფელ ზემოსობიში მომხდარი შემთხვევა მოჰყავს, როდესაც ოკუპანტების მიერ 6 ჰექტარი ეგრეთ წოდებული საზღვარს მიღმა დარჩენილი მოსავლის აღება ვერ ხერხდებოდა, თუმცა მისივე თქმით, მაშინ ხელისუფლება ჩაერია და ხელისუფლების ძალის ხმევით იმ წელს მოხდა მოსავლის აღება. გორის ტელეკომპანიის ჟურნალისტებთან საუბარში გამგებლის კიდევ ერთი წარმომადგენელი ამბობს, რომ რუსეთის სამხედროების აღნიშნული ქმედება გახლავთ საქართველოს მთავრობის ევროპული გეზის საპასუხო. გიორგი, როგორც ჩანს და სამწუხაროდ საქართველოში არა მარტო საზღვარი მოცოცავს, არამედ მიწაც მოცოცავს. ჩვენ არ გავა გადაცემა, რომ არ ვისაუბროთ სტიქიურ უბედურებებზე საქართველოს რეგიონებში. ამჯერად სტიქიური ზონა იყო რაჭა. აქ ადიდებულმა რიონმა 5 სოფელი მოწყვიტა გარესამყაროს და საკმაოდ სერიოზული პრობლემები შექმნა. ქუთაისი, ალპანა, შოვი, მამისონის სახელმწიფო გზის მონაკვეთზე წარმოიქმნა მეწყრული კერები, მიმდინარეობს ზარალის დათვლა. ინფორმაციას პროცესებთან დაკავშირებით ძალიან ოპერატიულად აწვდიდა თავის აუდიტორიას ტელეკომპანია რიონი. ფოთის ტელევიზია მეცხრე ტალღას კი უწევდა ასევე საუბარი იმ პრობლემებზე, რომელსაც სტიქია სწორედ ფოთის ქალაქ ფოთში ქმნიდა. აქაც დიდი რაოდენობით წყალმა ქუჩების დატბორმა გამოიწვია, სანიაღრე სისტემამ ნალექის გატარება ვერ შეძლო და რამდენიმე დასახლებას შეექმნა პრობლემა. ასევე სამწუხაროდ დღეს ფოთის ტელევიზიას უწევდა ხანძრის გაშუქება ამ ზონაში. ხანძარი ლიკვიდირებულია ფოთის ბაზართან, თუმცა აქაც ჯერჯერობით არ არის დათვლილი ზარალი. კიდევ ფოთი, კიდევ ერთი პრობლემა, ამჯერად მალთაყვის უბანში ყოფილი სპორტ კომპლექსის შენობაში მცხოვრებ 40-მდე ოჯახი შესაძლოა საცხოვრებელი ფართის გარეშე დარჩეს. კომპლექსში მცხოვრებთა განცხადებით რამდენიმე დღის წინ მათთან ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი მივიდა და შენობას ფოტოები გადაუღო. როგორც ადგილობრივი ჟურნალისტები ამბობენ, შენობა ამორტიზებულია. შენობაში მცხოვრებლების პრობლემით აქაც ტელეკომპანია ფოთის ტელევიზია მეცხრე ტალღა დაინტერესდა, ისინი ადგილზე იმყოფებოდნენ და მოქალაქეებს გაესაუბრნენ. ამ პროტესტს შეუერთა ოპოზიცია ამბობს, რომ ხელისუფლების ოპონენტები მთავრობას ხალხის პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებენ. მეცხრე ტალღის ჟურნალისტები შეეცადნენ მოეპოვებინათ საპასუხო კომენტარი ადგილობრივი ხელისუფლების, თუმცა მათ ვერც ერთი მოხელის ჩაწერა ვერ მოახერხეს.
პრინციპში დადებით ინფორმაციასაც რაღაც უარყოფითი კონტექსტი ახლავს ჩვენს რეგიონულ ტელევიზიებში, იმიტომ რომ უცნაური ფორმით დაფინანსდა აჭარაში Fashion Week-ი და Mr. Planeta თავიდან ადგილობრივი საკრებულო წინააღმდეგი იყო ამ დაფინანსების, მაგრამ საბოლოო ჯამში ნებათმე საკრებულო მხარი დაუჭირა ბიუჯეტიდან 91,000 ლარის გამოყოფას აჭარა Fashion Week-ისა და Mr. Planeta-სათვის, თუმცა ამ სხდომას ხმაურის გარეშე არ ჩაუვლია ოპოზიციამ საკრებულოს სხდომაზე წარმოადგინა იმ პროექტების ჩამონათვალი, რომელთა დაფინანსებაც იქნებოდა შესაძლებელი აი ამ თანხის ფარგლებში. ეს არის მაგალითად შემპირებისთვის, ეტლების შეძენა, სტუდენტებისთვის, სტიპენდიების გაცემა, დაფინანსების მოპოვება და ასე შემდეგ, თუმცა საბოლოო ჯამში, როგორც ვთქვით, უმრავლესობამ მხარი დაუჭირა 91,000 ლარის ამ მიზნით დახარჯვას, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ უმრავლესობაშიც მაგალითად დეპუტატი ქართული ოცნებიდან დიმიტრი დარჩია მიიჩნევდა, რომ ამ თანხის უფრო სხვა მიზნებისთვის უკეთესად დახარჯვა იქნებოდა უკეთესი და უმჯობესი. მაინც ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას შემდეგ რა ტელეარხმა 25-მა გააშუქა საკრებულოს ეს სხდომა, გარკვეული პრეტენზიები გაშუქებასთან დაკავშირებით, როგორც ჩვენთვის ცნობილია, გამოთქვეს ორგანიზატორებმა, აჭარა Fashion Week-ის და Mr. Planeta-s ორგანიზატორებმა, თუმცა ჩვენი მხრიდანაც და ტელეკომპანიის მხრიდანაც იყო მითითება იმაზე, რომ პასუხისმგებელნი არიან ეს ტელეკომპანია ყოველთვის გამორჩეოდა პასუხისმგებლობით, განსაკუთრებით ეთიკური გაშუქების კუთხით და ნებისმიერ შეუძლია მოგმართოს თვითრეგულირების საბჭოში და თუ კი რამე პრეტენზია აქვს ამ გაშუქებასთან დაკავშირებით. ასაგებია უკვე მე რამდენი კვირაა გვიწევს რეგიონებში კონკრეტული ღონისძიებების დაფინანსებას საუბარი, წინა იყო ახალციხე, კიდევ უფრო წინა თელავი, მოკლედ რეგიონებში გართობა არის. ბიუჯეტის ხარჯზე. კი, ეს უფრო მნიშვნელოვანია, რომ ბიუჯეტის ხარჯზე. ასპინდის მუნიციპალიტეტის სოფელ რუსთავში სასმელი წყლის პრობლემაზე ჩივიან მტკვარი ჰესის გვირაბი მშენებლობისას ორი წყაროდან ერთ-ერთი დაშრა, რამაც წყლის შემცირება გამოიწვია, არის საშიშროება, რომ არსებული წყარო მთლიანად დაიკარგოს, როგორც ადგილობრივები ამბობენ. ამ თემაზე რეპორტაჟი ახალციხის ტელეკომპანია მეცხრე არხმა მოამზადა, ჟურნალისტები იმ მოქალაქეებს ესაუბრნენ, რომლებსაც წყალი შეზღუდული რაოდენობით დღეში დაახლოებით 2 საათით მიეწოდებათ, ისინი შიშობენ, რომ შესაძლოა მალე ჭურჭლის გასარეცხი წყლის შეგროვებაც არ ქონდეთ ამის საშუალებაც. პრობლემას იცნობენ ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, გამგებლის თქმით, სოფელ რუსთავის მოსახლეობის საკითხით მათ ერთი წლის წინ მიმართა, თუმცა დღეისათვის მას მიაჩნია, რომ პრობლემა არ დგას, რადგან განრიგით ყველა მცხოვრებს მიეწოდება წყალი. რაც შეეხება საერთოდ შეწყვეტის საშიშროებას, მისი თქმით, პრობლემის შესწავლა წყალკანალს აქვს დავალებული. ჟურნალისტი დაუკავშირდა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას, მეცხრე არხის ჟურნალისტებს განუცხადებს, რომ სოფელი რუსთავი მათ ოპერირების არეალში არ შედის და არც ადგილობრივ გამგეობას მიუმართავთ მათთვის საკითხის შესწავლის თხოვნით. გამგებელმა თავის მხრივ საკითხის გარკვევამდე პირობა დადო, რომ თუ კი პრობლემა იქნება, ისინი საკუთარი ხარჯით მოაგვარებენ. მოკლედ დღეში 2 საათი თუ წყალი გაქვს, პრობლემა არ არის. ასე ჩანს, დავუბრუნდეთ ჩვენს თავარ თემას. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ იმაზე, უნდა გქონდეს თუ არა მეტი სარეკლამო რგოლი და სასპონსორო რგოლი იმ არხზე, რომელშიც თანხას მაყურებელი ისედაც იხდის, გულისხმობთ საზოგადოებრივ მაუწყებელს. სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის აღმასრულებელი რგოლის წარმომადგენელი თინა თინბერძენიშვილია ჩვენი სტუმარი, რომელიც ნინო ჯანგირაშვილისგან, მეორე სტუმრისგან აბსოლუტურად განსხვავებულ აზრს გადმოგცემთ. ნახოთ ეს ინტერვიუ და დავბრუნდებით სტუდიაში. მოგესალმებით, გმადლობთ, რომ დაგვთანხმდეთ ინტერვიუზე. გუშინ გავრცელა დაახლოებით 25-მდე კერძო მაუწყებელმა წერილი, რომლითაც აპროტესტებენ საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით პარლამენტში განსახილველი ცვლილებებს, მაუწყებლობის შესახებ კანონის შესატან ცვლილებებს გულისხმობ. დარწმუნებული ვარ, რომ გაეცნობოდით ამ განცხადებას და იზიარებთ თუ არა მათ შიშებს, ხედავენ საფრთხეს, რომ ეს კერძო ტელეკომპანიებს გარკვეულ პრობლემებს შეუქმნის. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა. ცხადია გავეცანით და გარკვეულწილად ბეჭდური სახით პასუხი საზოგადოებრივი მაუწყებლის აუცილებლად იქნება ჩვენს ვებგვერდზე. რაც შეეხება შიშებს, ცხადია არ ვიზიარებთ, არ ვიზიარებდი ამას 2015 წლიდან, როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელს აიგრძელა და ჩამოერთვა კანონით მინიჭებული უფლება ქონოდა სარეკლამო დროის ძალიან შეზღუდული ნაწილი. მეორე არ ვიზიარები, იმიტომ რომ მე გახლავთ ევროპელ მაუწყებელთა კავშირის ერთ-ერთი კომიტეტის წარმომადგენელი და ყოველდღიურად მიწევს ეხება ევრორეგულაციებთან, ევროპელ მაუწყებელთა კავშირის ორგანიზაციებთან, იმ ქვეყნებთან, რომელსაც აქვს მსგავსი რეგულაციები. არაერთხელ მithქვამს და აქაც გამეორდები, რომ 54 ქვეყნიდან
შეგვიძლია 60-იც თქვათ, მხოლოდ 4 ქვეყანას არ აქვს რეკლამა საზოგადოებრივ მაუწყებლებისა ევროპაში. ეს 4 ქვეყანა არის ისეთი სკანდინავიური ქვეყნები, რომლებსაც საკმაოდ მაღალი ბიუჯეტი აქვს, სადღაც 1 მილიარდ ევრომდე ადის ეს ბიუჯეტი, ამიტომ ერთ-ერთი ესეთი არგუმენტია. მეორე, აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამაზე, წერილიც დევს ამის შესახებ. ჩემთვის ღირებულება ის, რომ ჩვენ ვართ ევროპული მაუწყებლების ოჯახის წევრი არის უმნიშვნელოვანესი. 2015 წელსაც ვამბობთ, რომ მოდით ნუ გამოვიგონებთ ველოსიპედს და იმ რეგულაციებს ვენდოთ, რომელსაც ევროსაბჭო მათ შორის რეკომენდაციას უწევს ახლა უკვე ახალი კანონის მიღებისას, მაშინ იყო ევროპულ მაუწყებელთა კავშირი და ნუ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, თუმცა სამწუხაროდ მაშინ არავინ გაითვალისწინა ეს გამოცდილება. საზოგადოებრივ მაუწყებელზე ის ცვლილება ცუდად აისახა. როგორც განცხადების ავტორები ამბობენ, სარეკლამო შემოსავლების შემცირება არ მომხდარა. ამაზე მაქვს პასუხი და ჩემი აზრით სტატისტიკასთან რაღაც კავშირი მაქვს, იმიტომ რომ მარკეტინგის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდი დიდი ხანი და მიყვარს ციფრებით საუბარი. იცით რაღაც ბელეტრისტიკა რო არ გამოვიდეს, მე მაქვს აქ მოყვანილი და მომემზადე თქვენი, ასე ვთქვათ, ინტერვიუსთვის ციფრები 2015 წლამდე რა იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის შემოსავალი და რა იყო 2016 წელს. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ასე მცდარია ინფორმაცია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სართლიანი ბაზრის წილი არასდროს აღემატებოდა 2%-ს და შეგვიძლია ძალიან მარტივად გადავავაწყოთ თუ გინდა სარეკლამო წილზე ასაუბრებენ ისინი საუბრობენ დაფინანსებას და ბაზრის ამბობენ რომ ის არის 60%. 50%-ზე მეტი. არ არის 50%-ზე მეტი, თუ ციფრებით წავალთ ისევ, აი სარეკლამო ბაზრის სტატისტიკა გვაქვს მოყვანილი, რაც მარეგულირებელ კომისიას უდევს თავის საიტზე, ეს არის დაახლოებით 100 მილიონი და უფრო მეტი, საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსება ამ შემთხვევაში აჭარის ტელევიზიასთან ერთად არის 45 მილიონი. მაინც არ არის 50%. 45%. 42-იც რომ იყოს, ან თუ გინდ 60 რო იყოს, მაინც არ იქნებოდა ჩვენთვის ეს არგუმენტი, იმიტომ რომ კიდე ერთხელ უბრუნდები იმ რეგულაციას, რომელიც ისევ და ისევ არსებობს ევროპაში. ყველაფერთან ერთად მივდივართ იმ დირექტივასთან, რაც ევროკავშირს ჩვენდამი აქვს და ევროსაბჭოს რეგულაციებთან და სინქრონიზაციასთან, ხო, დაუშვათ ევროპის გამოცდილებასთან, რატო უგულებყოფთ ამ პუნქტს? რატო? იმიტომ რომ ჰიპოთეტურად შეიძლება ვინმეს მოეჩვენოს, რომ ჩვენ ვინმეს რამეს ვართმევენ, როცა ციფრების დასახელებას აპირებთ. აი მაგალითად, კი ბატონო, 2015 წელი, კი ბატონო, წელთან შედარებით პირიქით ჩვენ თქვა კლება 80% ცხადია შემოსავლების კლება გვაქვს, უფრო მეტიც რეკლამა ჩამორთმეული გვაქვს და სპონსორობის 80% მოდის მხოლოდ ცხადია ფეხბურთზე და ფეხბურთის ჩემპიონატებზე და ისიც 2015 წელია, როდესაც ჩვენ გვაქვს მაგალითად ევროპის ჩემპიონატი და იმის შემოსავლები 20% დაბალია, ვიდრე იყო მაგალითად გასულ წელს, როცა ფინანსო ციფრი რო თქვა რა თანხა დაკარგეთ ამ ცვლილებით და რა თანხის მიღებას ელით დამატებით თუ ის ცვლილებები გავიდა. აი ნახეთ სარეკლამო შემოსავალი თუ 2014 წელს შეადგენდა, ვკითხულობ 2.725.000 ლარს და რაღაც ციფრებით. 2015 წელი იყო 800.000 და 2016 წელი იყო 800.956.000. დაახლოებით იგი 2014 წელს უნდა შევადარეთ, ხო? 2015 წელს ცვლილებამდე პერიოდი. ეს მონაცემები ანუ 2.700.000-დან ჩამოვედით 2 მილიონზეა საუბარი. გლობალურად რო ვთქვათ, ერთი აქ უფრო თანხაზე არ არის საუბარი, ჩემი გადმოსახედით, ჩემი პერსპექტივით, მოდი ასე რომ ვთქვათ, რამდენადაც დამოკიდებულებაზე საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ. ის რომ ამან შეიძლება სარეკლამო თუ გინდა 1 მილიონმა საშუალოდ რო ციფრზე ვილაპარაკოთ, შეიძლება სარეკლამო ბაზარი დააზარალოს. მე მგონი ამ საუბრობენ რომ შესაძლოა თქვენ დემპინგური ფასები აი შეცვალოთ. ამაზეც აუცილებლად უნდა გაქცეთ პასუხი, საიდან შეიძლება ჰიპოთეტურად მოვიდეს ეს აზრი. უნდა ვენდოთ რაღაც ანუ ფასწარა ვქნა საიდან ხდება ხოლმე, ხო, ჰაერიდან ხო არ მოგვაქვს რაღაც ფასი. არის გამოცდილება, რომელსაც ვეყრდნობთ. საზოგადოებრივ მაუწყებელს აქ თავისი სარეკლამო გამოცდილება. როდესაც ის ყიდდა რეკლამას რაღაც N ფასად. ის არასდროს იყო დემპინგური, არასდროს. რატო უნდა გახადოს ახლა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა დემპინგური? ანუ მის კონტენტს უფრო იაფფას რატო უნდა ადებდეს? ანუ საიდან უნდა მოქონდეს ეს ციფრი და კიდევ არგუმენტი ყავს. ისევ ჩვენ აუცილებლად ჩვენ ვართ ეს responsible media-ს, როგორც გვინდა რომ ვიყოთ ბოდიში ამ სლენგისთვის, პასუხისმგებლობით ახსავსე მედია საშუალება ძალიან გვინდა და აქეთკენ მივისწრაფით, ამიტომ არასდროს არ მივიცვეთ ჩვენ თავს იმის უფლებას, რაც ზოგადად დაწერილია ან დაუწერელი კანონი. ამიტომ ესეც ბრალდებაა, რომელიც უბრალოდ მგონია რომ ბრალდებისთვის არის. კი, პასუხისმგებლიანი მედია არსებობს, ახსენეთ
რასაც ხომარ ეწინააღმდეგება ის ცვლილება, რომელსაც ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსთან მიმართებაში ითხოვთ ინფორმაციის საჯაროებასთან დაკავშირებით. ეს სხვა თემაა და ვფიქრობ, რომ აქ დისკუსია გასახსნელია, რაზეც ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ მოდით გავხსნათ დისკუსია. რა არის მოტივი, რატომ ითხოვთ გამონაკლის კონკრეტული ინფორმაციის არ გაცემისთვის? კი ბატონო, აქვე ძალიან აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვამთ, რომ ხშირად ვიმეორებ, მაგრამ მინდა რომ ამის მნიშვნელობა თქვენს გაიზიარო და დარწმუნებული რომ თქვენც იზიარებთ. ორი ტიპის დოკუმენტი მოგვივიდა, ერთი მოგვივიდა ევროსაბჭოდან, მეორე მოგვივიდა ევროპულ მაუწყებელთა კავშირიდან. ვერავინ ვერ დააბრალებს ამ ორი უდიდეს ორგანიზაციას მიკერძოებულობას ვინმესთან მიმართ. ხო გამოურიცხავთ აპრიორი თავიდანვე ამ პროცესს. ორივე დასკვნაში არის უპირობო თანხმობა იმის შესახებ, რომ ამ მოხზე არის შემდეგი საკითხი. ჯერ ეს ერთი ჩვენ რატო ვარ სამეურვეო საბჭოს ერთ-ერთი წევრი ამბობს, რომ ეს მუხლი არ გაგიგზავნიათ. არა, აქვე მაშინ ესე განმარტა პროცესს, იმიტომ რომ ამაზე ასე ვთქვათ, ახსნილი იყო, მაგრამ მაინც რახან ისმევა ეს შეკითხვები. იანვარში დაიწყო ცვლილებებზე, ასე ვთქვათ, საუბარი. სწორედ იანვარში კენჭი უყარა სამეურვეო საბჭომ იმ სამ ფუნდამენტურ ცვლილებაზე, რომელსაც ის დანარჩენი არის გაგზავნილი. არა, ეხლა არის ხო გაგზავნილი? არა, ის გაეგზავნა რამ 1-2 თვის წინ და უკვე მიღებულია პასუხი. თუმცა აი ამ ორ თვეს შორის იყო მისკომუნიკაცია, ვფიქრობ და ალბათ გამიზნულად კიდე ამ საკითხის დისკრედიტაცია, სადაც მოხდა ისე და ისე ამ ძალიან მსხვილი ორგანიზაციების მიმართ ნდობის რაღაც განაცხადება. ცოტა დრო და ბევრი კითხვა, ამიტომ მინდა რომ ამ კითხვას უპასუხოთ. რა მიზანს ემსახურება? ერთი მაგალითი მაინც გითხარით, რაში შეიძლება დასჭირდეს ეს გამონაკლისი, ანუ საჯარო ინფორმაციის არ გაცემის საფუძველი. ერთი მაგალითი რა შეიძლება გახდეს? რა იყო არგუმენტი ამ შემთხვევაში? ეს იყო იმ დრომდე, ჯერ ეს არ გაცემაზე არ ყოფილა საუბარი, იმ დრომდე არ გაცემა, სანამ არ გავა რაიმე პროდუქტი ეთერში. ეს იყო მაგალითად ინოვაციური პროექტის შესახებ შეიძლება იყოს ინფორმაცია, რაზეც საჯაროდ გამოითხოვან ინფორმაცია, როგორ ქმნით, არ ვიცი, რაღაცა ინოვაციური დავნარგოთ. ასევე მაგალითად ყავდა მოყვანილი, მაგალითად UEFA-ს ჩემპიონატის ბიდინგი, ანუ ტენდერი, რომელსაც ვაწარმოებთ, სხვა შორის იქვე ძალიან ბევრი შეკითხვა ისმევდა, რამდენ ვარად იყიდი და საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ პროდუქტს, როდესაც ჩვენ დახურულ ტენდერში გვიწევს მონაწილეობა და ცხადია, რომ კონკურენციაში შევდივართ კომერციულ არხებთან. თქვენ რო გამოითხოვთ ეს საჯარო ინფორმაცია ჩვენგან, ჩვენ ვალდებულები, იმიტომ ჩვენ კომერციული საიდუმლოება არ გვაქვს, უნდა მოგცეთ და მაშინ როგორ გამოდის, მაშინ რა დაფარულ ტენდერში მონაწილეობთ კომერციულ არხებთან, თუ დამისაბუთებთ, კი ბატონო, არავის უთქვამს, რომ აქ ცოტა ფართე ჩანაწერია, ნახეთ წერია, რომ ინოვაციური ხასიათის ინტელექტუალურ შემოქმედებითი სიახლის ანდა, შემდეგ იწყება საინტერესო, შიდა საწარმოო მართლობითი პროცესების ამსახველი ინფორმაციას, რომლის გასაჯაროება კონკურენტულ გარემოში მოქმედ სხვა მაუწყებლებთან მიმართებაში ზიანს აყენებს საზოგადოებრივ მაუწყებლებს. აქ ყველაზე უფრო მენიშნა შიდა საწარმოო მართლობითი პროცესები. აი რა შეიძლება იყოს, რატომ არ უნდა იყოს მართლობის ფორმები საჯარო საზოგადოებისთვის, რომლის თანხითაც უტრირებულად ალბათ ხშირად ამბობენ ფინანსდება საზოგადოებრივ მაუწყებლებს. უნდა ვთქვათ, რომ მუხლი შეიცვალა და ჩაკორექტირდა, იმიტომ რომ თვითონ რამდენადაც ვიცი იურიდიულ კომიტეტს ჰქონდა შენიშვნა ამასთან დაკავშირებით და ახალი ასე ვთქვათ ფორმით გამოგზავნა რედაქციად, ანუ თუმცა ამაზე ვსაუბრობთ, აქ რა იგულისხმებოდა, მე ვეცდები რომ ავხსნა, მაგალითად იგივე ახალი ამბების იცით, რომ ჩვენ ეს მენუალი გვაქვს, ვისთვის მაგალითად ზოგი ამბობს, რომ ის Google-შიც მოიძებნება, ესეც არგუმენტია, თუმცა ჩვენთვის ის არის ინოვაციური დოკუმენტი, თუ როგორ უნდა იმართებოდეს ახალი ამბების სისტემა. სანამ ის ეთერში არ გავა, მეჭვება ველოსიპედი გამოგეგონოთ. ეს თქვენი ეჭვია, მაგრამ ჩვენთვის არის ძალიან ინოვაციური პროექტი. ორცევის კოდექსი დაახლოებით გავს 15 წლის წინანდელი ბიბლიის ნათარგმნი. არ გვაქვს პრაქტიკულად ჩვენ აფრიშ შეგუქმნია ახალი. არა, ის არის ძველი, რომელიც იყო, თუმცა ჩვენ ახალი ცნობილი იყო ყოველთვის. კი, რა თქმა უნდა, აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ არ იქნება სხვა მენეჯმენტი, რომელიც უკეთ იმუშავებს და უკეთესად შექმნის, ხო? ეს ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებლის კანონზე როცა ვიმუშავებ, ჩემთვის პირადად ეს არ არის რომელიმე მენეჯმენტზე მორგებული დოკუმენტი. ეს უნდა იყოს თქვენ რო გახდებით ხვალ დირექტორი, თქვენ რო შეგეძლოთ ძალიან ადვილად მუშაობა და ფუნქციონირება. სულ ეს არის, თუმცა ეს გულისხმობით მართლობითში და სხვა საკითხზე გადავიდეთ. მართლობითში არის ნიუსრუმის მაგალითი მოგიყვანეთ, მაგალითად მე ესე მეჩვენება, რომ კანონმდებელი ამას შემდეგი საკითხი არის გადაცემების, სერიალების და ფილმების შეძენა შესყიდვების კანონის გვერდისავლით. ესეც თითქმის ყველა არასამთავრობო წარმომადგენლებისთანაც ამ დღეებში რაიმენაირი ტიპის კომუნიკაცია მქონია, ამბობს, რომ ეს არის ნაკლები გამჭვირვალობა, რაც არის როგორც წესი მეტი საფრთხე კორუფციის და ბუნდოვანების. ამას რითი ხსნით? რატომ უნდა ავაროთ ტენდერს გვერდი, როცა არსებობს
უნიკალური საიტი, საიდანაც მე როგორც გამომძიებელ ჟურნალისტს შემიძლია ყველა ტენდერის შესახებ ყველაფერი გავიგო, აი რატომ უნდა დავუმალოთ საზოგადოებას. თქვენ როგორც ჟურნალისტი ერთხელ თუ გიცდეთ და მოდით ერთად ჩავატაროთ, მე გთავაზობთ, აი ვინც ვართ, ჩავატაროთ ექსპერიმენტი და ერთხელ შევიძინოთ ჩვენი შესყიდვების კანონით, თუ გინდა ეტაპიანი, თუ გინდა ერთეტაპიანით გადაცემა. მართლა ჩავატაროთ, საზოგადოებრივი მაუწყებელი, ახლა მე ვაძლევ თავს უფლებას, თავაზობს ყველას, აი ამ ექსპერიმენტზე და ნახოთ რას მივიღებთ. ჩვენ ეს ვცადეთ, მე მაშინ არ ვმუშაობდი მენეჯმენტში, მაგრამ დამხვდა დოკუმენტაცია 2014 წელს და ტენდერი ჩაიშალა ორჯერ, იმიტომ რომ ამის შესყიდვა ვერ მოხდა, მოიგო ყოველთვის დაბალმა ფასმა, რომელიც იყო ძალიან უხარისხო პროდუქცია და იმის განთავსებით იმ სერიალის განთავსებით ეთერში. კარგი სატენდერო წინადადებით ყოველთვის არის ხარისხის მიღწევა შესაძლებელი. არა, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ახლა ამაში, როდესაც დაუჯდებით ერთად, როგორ წარმოგიდგენიათ შინაარსის ყიდვა ფასით? თუ მეტყვით რომ წარმოსადგენია ეს, როდესაც უნდა დაუკვეთო რომ მინდა სცენარისტი ისეთი რომელსაც აქვს გამოცდილება 10 წელი, კი ბატონო, მაგრამ იმ სცენარისტი სანამ არ წაიკითხავს სცენარ, ვერ მიხვდები რომ ის არის შემოქმედებითად ძალიან გამართული, ძალიან კარგი და მინდა 102 სერია, მაგრამ არ იცი იმ არც ერთი სერიის შინაარსი. ამას რომ სცენარისტმა უნდა წარმოადგინოს 102 სერიის შინაარსი. აი, პრაქტიკაში ამის გადასვლა არის ხალხო ძალიან რთული. ინტელექტუალურ პროდუქტს ყიდულობს ბევრი სახელმწიფო დაწესებულება, პროექტებს, გენგდოგმებს, მაგალითი პროექტი, მაგალითად აბსოლუტურად რომელიც შეიძლება არც იცოდე როგორი ხარისხის იქნება, მაგრამ კონკრეტულ კრიტერიუმებს წერია. მე მოგცემთ სტატისტიკას 2016-15 შორს არ წავიდა, სადაც ერთი პროდუქტი მითხარით შესყიდული შესყიდვების კანონით ინტელექტუალური პროდუქტის, რომელმაც გაამართლა. სულ არის რამდენიმე ისიც სარეკლამო რგოლების, რომელიც პირადად კომპანია მე მითხრა სარეკლამო, რომ ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა N თანხად და შეუკვეთეს ტენდერით და ეთერში არ განათავსეს და იზარავა. სხვათა შორის სახელმწიფო. პრაქტიკაში გადავიყვანოთ და ამ მოხზეც რო არ ვიკამათოთ, მე აი ყველას ვთავაზობ, ერთად დავსხდეთ საზოგადოებრივმა მაუწყებელთან ერთად დაინტერესებულმა მხარებმა ერთად იყიდონ რომელიმე სერიალი გადაცემა ფილმი. თუ გამოვა, პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ცხადია საზოგადოებრივი მაუწყებელი რა ჩანს აქედან რომ თქვენ რომ თქვათ თუ მოგეცათ უფლება რომ პირდაპირ შესყიდვის წესით იყიდოთ. საჯაროდ შემდეგ ამას იხილავს საზოგადოება ყველა შესყიდვის დოკუმენტი. შემდეგ გაგაცნობთ რომ არის იქ სვისი პერსონალური მონაცემი, იქ არის კონკრეტული ჰონორარები, კონკრეტული ანაზღაურებები და დიდი ეჭვი მაქვს ან რაღაც ეჭვი მაქვს, ხოლოდ რომ ეს საჯარო დოკუმენტი არ გახდება. ვერ დაგეთანხმებით. ამიტომ გაუმჭირვალობას აქვს ალბათ საზოგადოებრივი მაუწყებლის ყველა ხარჯი არ როგორ კონსულტანტების ხელფას არ ამბობთ. ხელფასი ისედაც იქვე აი ნახეთ ნებისმიერ აი ნახეთ მე არაერთი შესყიდვის მონიტორინგი მაქვს განაკეთები და იქ შემიძლია ვნახო თქვათ კონკრეტული ციფრი კონკრეტულ ადამიანზე მიბმული. მაგალითად ექსპერტის მომსახურება და თქვენ შემთხვევაში ამას ნახავთ. ამ შემთხვევაში რა უფრო მნიშვნელოვანია რომ აი სხვადასხვანაირი კუთხით გამჭვირვალობა არის დიდი სიკეთე რომელიც მნიშვნელოვნად, მაგრამ ტენდერის არ გაძლევს საშუალება რომ შენ ეს სიკეთე დაუბრუნო მაყურებ, დაუბრუნო იმ 25%-ზე რაზეც საუბრობ, გარე სტუდიებს, დაუბრუნო იმ სცენარისტებს და რეჟისორებს, რომელსაც თქვენ ამბობთ რომ გამჭვირვალობის საზიანოდ არ მიიღებთ ამ არ გამოიყენებთ ამ და მე მგონია მე გუწბელად ასე წამს დამჯერა, იმიტომ რომ ჩემი რაღაცა ასე ვთქვათ გამოცდილებაც ამას მეუნება, რომ ის ადამიანები, რომლებსაც საზოგადოებრივ მაუწყებელში ახლა ვერ საქმდებიან და ვერ აკეთებენ, ჩვენ რატო არ გვაქვს როგორ ფიქრობთ ამდენი ხანი სერიალი საზოგადოებრივ მაუწყებელს არასოდეს მოსული აზრად რომ ქონო და შიგნით წარმოება მას ორმაგი და სამმაგი ხარჯი დაუჯდება, თუმცა თუ ეს საშუალება არ გვექნება, ახლა როგორც ვაკეთებთ, ერთი წუთი გამოვაცხადეთ კონკურსი, მოიგეს სცენარისტებმა, აი პირდაპირ პრაქტიკას გეუბნები და ახლა ჩვენ იცით რა უნდა ვქნათ? აი ახლა მიდის ეს პროცესი. ტენდერზე გაგვაქვს პროდაქშენი. აი ახლა იქნება ექსპერიმენტი, ნახავთ რას მივიღებთ. ანუ ჩვენ იმისგან რომ თავი დაგვესვია ამ რისკისგან, შიგნით ავიყვანეთ რეჟისორი და სცენარისტი კონკურსის გზით და ახლა ტენდერზე უნდა ისინი ამას აპროტესტებენ. კითხეთ თავად რეჟისორებს და სცენარისტებს, რომ სხვამ რატომ უნდა მოვა ვიღაცა ოპერატორი. ეს ხო ისეთი პროდუქტია, თქვენ იცით თქვენ ოპერატორთან როგორ მუშაობთ, როგორ უნდა დააყენოს რაკურსი, რომ თქვენ კომფორტულად იგრძნოთ და ნებისმიერ რეჟისორმა იცის როგორი ერთი საკითხით სოციალური რეკლამის შემცირება თუ გადაწყვეტდა რატომ? ვიქნები ძალიან ღია და კრიტიკული. ჩემი აზრით სოციალური რეკლამის ცნება საქართველოში საერთოდ ამორფულია და მე რომ ვკითხო საერთოდ არ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ მე მგონია რომ ეს არის რაღაც პოსტსაბჭოთა სისტემიდან გადმონაშთი სოციალური რეკლამის, ისევ გამოვდივარ აი ამ დოკუმენტიდან, თუ მეტყვით ქვეყანა სადაც არის
სოციალურ რეკლამა პოსტსაბჭოთა ქვეყნებს ნუ ჩავთვლით ახლა საზოგადოებრივ მაუწყებლებზე საუბრობ ხო ევროპის ქვეყნებს გეტყვით რომ კი ბატონო ამიტომ მე ვფიქრობ რომ საერთოდ არ უნდა არსებობდეს ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციისთვის იქცა საზოგადოებამდე რაღაც გზავნილის მიტანის ერთადერთ გზად და რატომ არ არის პრობლემა ამ შემთხვევაში იგივე რეგულაცია იქნება 90 წუთში ერთხელ ხო თუ არ ვწდები ესეთი ცვლილება ისეთი როგორიც აქვს კომერციულ მედიას რატო არის ყოველთვის აი უხეშად ვიტყვი საზოგადოებრივი მაუწყებელი ერთგვარი ყველაფრის გამტარი რატო უნდა იყოს ერთდროულად იმიტომ საზოგადოებრივი სიკეთეზეა დაფუძნებული აბსოლუტურად მაგრამ სოციალური რეკლამა თქვენ თვითონ არის საზოგადოებრივი სიკეთე საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიმცემი ალბათ არის იქცა და აი პრაქტიკაზე ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს სხვა ინსტრუმენტათაც ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით ჩვენ ამას ამის რეგულაცია უფრო ადვილია ვიდრე შემცირება ამ გონია რომ ამაში ვარ შესაბამისი კომისია შეიქმნას რომ პირადად ჩვენ ამის გადასაწყვეტი ჩემი არ არის ეს ლეგიტიმაცია მე რომ ვიყო სოციალურ რეკლამაზე საერთოდ ვიტყოდი უარს იმიტომ რომ ეს გონია პროპაგანდის და მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტების კიდევ ერთი დანამატი როცა შეგიძლია შენ ყველაფერი შენიღმო ინფორმაციის გავრცელების კუთხით და იმდენად ბუნდოვანია ეს განმარტება აი ეხლა გავიყვანთ ყველაფერ სოციალურ რეკლამაში ამიტომ მე ვფიქრობ რომ საერთოდ ხშირად არ უნდა არსებობდეს ჩვენ არა ეს პრაქტიკა ჩვენ არ გვაქვს და შეკითხვა თლად ამ ჩამოგავლის საკითხებს არ ეხება მაგრამ მაინც კითხავთ როცა ვთქვათ საუბრობთ რეკლამის ზრდაზე როცა საუბრობთ შესყიდვების გვერდით შეძენაზე რაღაც მაინც თანხებამდე მიდის ასე თუ ისე ყველაფერი და მაინტერესებს ერთ-ერთი პირველი მესიჯი ახალი მენეჯმენტის იყო გაბერილი კადრების შემცირება ამ კუთხით თუ არის რაიმე კონკრეტული თუ როგორც ხდებოდა გასულ წლებში რომ თავიდან ფიქრობდნენ შემცირებას ყველა ბორდის ახალი თავმჯდომარე ამბობდა რომ კადრები გაბერილია თუმცა შემდეგ რაღაც პოლიტიკურ ნებას გადაწყვეტილებას ვერ იღებდა ამ შემთხვევაში რაიმე კონკრეტული გეგმა თუ არის საჭირო შემცირება და თუ აპირებთ ვფიქრობ რომ ყველა კითხვას მე ვერ გავცემ პასუხს მე მაინც უფრო მომზადებული ვიყავი სარეკლამო ნაწილზე რომელსაც მე 2015 წლიდან ვაპროტესტებ და არ ვეთანხმები თუმცა ამაზე შევეცდები პასუხი გაგცეთ საზოგადოებრივ მაუწყებელში გარკვეულწილად რაღაცა კუთხის ოპტიმიზაცია რო საჭირო ამაზე ლაპარაკობს არაერთი მენეჯმენტი თავიდან პირველადი გეგმას იცით როგორი ასე ვთქვათ დამოკიდებულებაც მოყვა როგორც ორგანიზაციის შიგნიდან და გარედან ყველამთვის და ეს აბსოლუტურად ნორმალურია იმიტომ რომ ყველანი მაინც მივდივართ თითოეულ ადამიანზე რომლის უკანაც ოჯახია და ჩვენი ქვეყნის სოციალური მდგომარეობა არ გიძლევა იმის საშუალებას რომ ესე რაღაცა მივიღოთ ესეთი გადაწყვეტილებები ეს აბსოლუტურად ლოგიკურია თუმცა საზოგადოებრივ მაუწყებელში ეხლაც მიმდინარეობს რეორგანიზაცია იცით რომ ახლაც არის საუბარი კადრების ოპტიმიზაციაზე თუმცა ასე ვთქვათ ესე დაგეგმილი ნაბიჯი არის მოხდეს მათ შორის ტექნიკური გადაიარაღება რომელსაც ასევე გარკვეულწილად მოყვება ეს ტექნიკური ოპტიმიზაცია ანუ გარკვეულწილად ეს რეორგანიზაციის პროცესი და ეს სტრატეგია რაღაცა წლებში იქნება გადანაწილებული მოგესალმები, ნინო, ჩვენს მაყურებელს მსმენელს ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარი არის ჩვენი მასპინძელი ტელეკომპანიის კავკასიის ხელმძღვანელი ნინო ჯანგირაშვილი და ეს ინტერვიუ არ არის ახლა ჩვეულებრივი ტიპიური ინტერვიუ, იმიტომ რომ უფრო ორი თანამოაზრის საუბარია, განსაკუთრებით იმ საკითხზე, რომელსაც უნდა შევეხოთ. ჩვენ საუბრობთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ინიციატივაზე, რომ შეიცვალოს მაუწყებლობის კანონმდებლობა მასთან დაკავშირებით და კონკრეტულად საუბრობთ რეკლამის და სპონსორობის ნაწილზე. ჩვენს მსმენელს აუდიტორიას ქონდა უკვე საშუალება ენახა თინათინ ბერძენიშვილთან ინტერვიუ ამ პროგრამაში, რომელიც ამახვილებს ყურადღებას, რომ ფუნდამენტურად პრინციპში მისი აზრით არაფერი იცვლება, განსაკუთრებით სარეკლამო დროში, რადგან გაზრდას ითხოვენ არა პრაიმ ტაიმში, ნაკლებად მახვილდებოდა ამ ინტერვიუში ყურადღება სპონსორობაზე, მაგრამ მაინც რომ ავხსნათ, რატომ არის ესე პრობლემური კერძო მაუწყებლებისთვის, რომელსაც გააკეთეს უკვე განცხადება ერთობლივი და ეწინააღმდეგებიან ამ ცვლილებას, რატომ არის ასე პრობლემური ეს ცვლილება? მივესალმები კავკასიის მაყურებელს და რეგიონული არხების მაყურებლებსაც და მადლობა მოწვევისთვის. არა უშავს ერთხელ ჩვენს ვიჭუქჭუკოთ ასე ვთქვათ. კი ბატონო. დამკვიდრებული ტრადიციაა და პრაქტიკა სხვადასხვა არხებზე რომ მხოლოდ თანამოაზრეებს ეძახით. ჩვენც გავაკეთოთ ერთხელ ესე არა. ჩვენთან მხოლოდ თანამოაზრე არ არის პირველ ბლოკში ასე რომ მოკლედ იცით რა არის ესე ცალკე კონტექსტიდან ამოგლეჯილად ცალკეული საკითხების განხილვა მე მიმაჩნია არასწორად. კომპლექსშია პრობლემა, კომპლექსურად ქმნის ეს ვითარება პრობლემას და მინდა ვთქვა რა მიმაჩნია მე პრობლემურად. ერთი ის რომ თამაშის წესები ბაზარზე ასე მარტივად არ უნდა იცვლებოდეს. რაღაცები მკვიდრდება წლობით, სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენ ვიცით, ხო, პრაქტიკა წლობით მკვიდრდება თუ ცვლიან ძალიან ფრთხილად.
ითვალისწინებენ ექსპერტულ აზრს, მოთამაშეების აზრს, ყველა მოთამაშის აზრს და ასე შემდეგ. თვითონ ფორმა არასწორი, რომ საზმაოში მივიდა ახალი მენეჯმენტი, ორი ადამიანი რეალურად, რომელთა კვალიფიკაციაში ჩვენ ყველას ეჭვგვეპარება, არა მხოლოდ ამ სფეროს წარმომადგენლებს, არამედ უფრო ფართო სფეროების სხვადასხვა სფეროების წარმომადგენლებს და მათ გადაწყვეტეს, რომ თავარი პრობლემა ერთ-ერთი არის ის, რომ არ აქვთ რეკლამა. არის ეს სინამდვილეში ასე? ამაზე გვიმსჯელია ვინმეს? თუ ჩვენ ვიღებთ იანთაძის და ვასილ მაღლაფერიძის არაკვალიფიციურ წარმოდგენებს, ვიღებთ აპრიორში უტყუარ ჭეშმარიტებას. დავიწყოთ აქედან. დავიწყოთ აქედან, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ჩვენი ერთ-ერთი პირველი ინტერვიუერი ამ გადაცემის თინათინ ბერძენიშვილი 2015 წელსაც ეწინააღმდეგებოდა ამ შეზღუდვას და ცდილობდა ეთქვა, რომ მე მინდა მივიყვე წავალ უკან თუ შეიძლება. ან ერთი ჩვენ გვეუბნება ორი ადამიანი, რომ ამის გარეშე შეუძლებელია საზმაოს არსებობა და არ განგვიხილავს ეს რამდენად სწორი იდეა. იმაზე ხო თანხმდებით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მხოლოდ ანთაძის და მაღლაფერიძის არ არის და საზოგადოების საკუთრებაა, ჩემი საკუთრებაც არის და თქვენიც, ხო? შესაბამისად, ალბათ თვითონაც ვერ იდავებ. ეს უნდა განიხილოს უფრო ფართო წარმომადგენლობამ, როგორც პროფესიონალების, ასევე საზოგადოების რაღაცა ჯგუფების. ეს ერთი. მეორე, მოუვიდა თავში აზრად იას და ვასიკოს. მოდი, ასე ფამილიარულად ვიტყვი რა. და უცებ პარლამენტი ამას იღებს როგორც, აუცილებლად მისაღებს საკითხს. აქ არის პრობლემა. და ჩვენ რას ვხედავთ? რომ იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ მან თავის თავს აიღო ამ საკითხის მოგვარება. აბა ჩამოიარეთ, გაგზავნეთ ჟურნალისტი და უმრავლესობის წევრებს დაუსვით კითხვა. რამდენმა იცის საერთოდ ასეთი ტიპის პროექტი როა შესული პარლამენტში? არ გაინტერესებთ? არა, გვაინტერესებს არავინ არ იცის. გავაკეთოთ, არა, სულ სამაკაცმა იცის მაქსიმუმ, რომ ასეთი პროექტი არის შესული პარლამენტში. და ამ დროს განათლების კომიტეტმა უკვე მიიღო. იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე სხვათა შორის ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ დიდი ხანი ელოდებოდა ჩართულობას ტელევიზიების. რას ელოდებოდა? და ვერ მიიღო ეს ჩართულობა. რადგან მონაწილეობაზე გავამახვილეთ ყურადღება, მოდით ამასაც გარკვეულწილად ვუპასუხოთ. მე აქვე არ შემიძლია რომ არ ვთქვა, რომ 20 იანვარს მაქვს პირადად მე გაგზავნილი წერილი კომიტეტისთვის მოთხოვნით, რომ მოეხერხებინა ჩვენი ჩართვა სამუშაო ჯგუფში. შემდეგ კიდევ მაქვს უშუალოდ შეხვედრა. მე დამისო კითხვებს და შევამბობ. აუცილებლად ეს უნდა გავიმარტო, მაგრამ არ ჩამრთეს. მეც მინდოდა ჩართვა, ჩამრთეს. ანუ ამიტომ მინდა თქვენთან თუ იყო რაიმე ტიპის კომუნიკაცია, არ კომუნიკაცია არ ყოფილა. ეს იყო აბსოლუტურად დახურული პროცესი. შენც იცი და მეც ვიცი, რა თქმა უნდა, ამას ხო ბევრი კეკლუცობა. ეს რაღაცა ჯგუფმა აიღო საკუთარ თავზე ამ დავალების შესრულება თუ დავალების თუ სურვილის მე შორს ვარ იმ აზრისგან რომ ეს ვიღაცამ მაინდა მაინც ბიძინა ივანიშვილმა დაავალა. არა, უბრალოდ ყველანი ისეთი შინაურები არიან ერთმანეთის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტი, უმრავლესობის ლიდერშიპი, რომ თვლიან, რომ ერთი გუნდია და ნუ ეხა იმას თუ მოუნდა, ამანაც უნდა გააკეთოს აუცილებლად და ეხა იქ ნინო ჯანგირაშვილი რას იჭიჭყინებს და ნათია კუპრაშვილი არ უნდა ეხა ბესელიას ძალიან გაღიზიანდა ჩვენი ჩართულობით ამ პროცესში. მან მოგვატყუა ფაქტიურად, როცა ვიყავით სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე მისული კი არა და კომიტეტის ხდომაზე გითხრა, რომ იმ დღეს არ აპირებდა ინიცირებას და კი ჩახვთავდა ამ ჯგუფში და მეორე დღეს გააკეთა ინიცირება. მოკლედ, მეორე პრობლემა არის ის, რომ ერთი გუნდია პირდაპირ თქვა საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტი და უმრავლესობა საპარლამენტო და ისინი გუნდურად წყვეტენ რაღაც პრობლემებს ყოველგვარი ზედმეტი კრიტიკული შეფასების და ექსპერტიზის გარეშე. მეც შემიძლია პროექტის ინიცირება და ლობირება გავაკეთო პარლამენტში. ჩვენ შეგვიძლია ლობირება გავაკეთო. პასუხი არის, კი ბატონო, ესე ჩანს ნამდვილად, რომ მაუწყებელთა შენიშვნებს ეხა პასუხობს იურიდიული კომიტეტი და არა უშუალო ინიციატორი საზოგადოებრივი მაუწყებელი, მაგრამ მეორეს მხრივ ისინიც ორივენი საუბრობენ ძალიან ისეთ საფუძვლიან ექსპერტიზაზე იბიუს და ევროსაბჭოს მხრიდან. შემიძლია ანუ პირველი მცდარი იდეა, მეორე მისი განხორციელების მცდარი გზა აბსოლუტურად და ძალიან შემაშფოთებელი, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ერთი გუნდია საზოგადოებრივი მაუწყებლობის მენეჯმენტი და საპარლამენტო უმრავლესობა და ისინი ერთმანეთს ხელს უწყობენ ყველაფერში. შემდეგი პრობლემა აბსოლუტურად დაუსაბუთებელი პროექტი. ანუ არ არის არანაირი გათვლა. რატომ არის მაგალითად პრობლემა?
ის რომ არ აქვს რეკლამა. რა თანხებს ელოდებიან? მე წავიკითხე განმარტებითი ბარათი, მე ყველაფერს ვკითხულობ, ისე არ ვლაპარაკობ. არანაირი დასაბუთება არ არის აბსოლუტურად. თუ მეტყვით რომ 100 არ არის, ან ვინმე თუ მეტყვის რომ 100 არ არის, კი ბატონო. ერთადერთი დასაბუთება იყო რომ დაახლოებით მილიონამდე დაკარგეს მას შემდეგ რაც ესეც მე თუ მკითხავთ გადასამოწმებელი, ამიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს რა შემოსავლები ქონდა საზოგადოებრივ მაუწყებელს ამცვლებამდე და პრინციპში ზრდა ქონდა 2015-ში და არა კლება, ესეც სანახავი უბრალოდ, მაგრამ თუნდაც დავეთანხმოთ რომ დაკარგეს მილიონი. კი ბატონო. რამდენად არის ეს აქსებითი საკითხი საზოგადოებრივ მაუწყებელს? სხვა რამეს გულისხმობ, ანუ დასაბუთება იმის, რომ მათ მეტი შემოსავალი ყოველას გვინდა, რა თქმა უნდა, მაგრამ რატომ არის მათთვის ასეთი ფატალური ეს მილიონიანი მილიონი არა და ეს სარეკლამო შემოსავლები, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც მათ რეკლამა აეკრძალა, საზოგადოებრივ მაუწყებლის შემოსავლები მაინც იზრდება. ის მშპ-ზეა მიბმული და მაინც იზრდება. რამდენით გაიზარდა ნათია შემახსენე მას შემდეგ? მილიონით 48-მდეა. ანუ მას მერე კი რამდენიმე მილიონით გაიზარდა. შეიძლება მილიონი დაკარგეს სარეკლამო შემოსავლებით, მაგრამ ჩემი და თქვენი გადახდილი გადასახადებისგან მიღებული ბიუჯეტიდან ისინი იღებენ სამაგიეროდ ბევრად უფრო მეტ მილიონს, ვიდრე დაკარგეს სარეკლამო შემოსავლით, ხო? აი მოდი ასე ვთქვათ. ანუ ასეთი ფატალური როლი ითამაშა ამ მილიონმა, ხო კომპენსირდა ის მილიონი. თუ მილიონი იყო ჯერ სადაოა, მაგრამ ხო კომპენსირდა ეს ყველაფერი. ანუ რატომ არის ასე არსებითად მნიშვნელოვანი, მათ არ დაუსაბუთებიათ ეს? აი ზუსტად ამიტომ ზუსტად ამიტომ რატომ არის ასე არსებითად პრობლემური თუ არ ჩავთვლით იმას რომ ზოგადად კონტექსტი ჩვენთვის რატომ არის? აი მანდ მივდიოდი. ის რომ მათ არ დაუსაბუთებიათ, რატომ არის მათთვის ასე მნიშვნელოვანი, მაინც და მაინც რეკლამიდან მიღებული თანხა. და არა მაგალითად სხვა შემოსავლებით მიღებული თანხა. რის საშუალებაც მათ აქვთ ერთი უკვე გაეზარდათ, მას შემდეგ კიდევ რა ბიუჯეტი არაერთხელ, აქვთ სხვადასხვა ტიპის კომერციული შემოსავლები, სერვისების მიწოდება, უძრავი ქონება, შენობა, ნაგებობები, აი ბევრი შემოსავალი. დღემდე აქვთ მაინც რეკლამა და სპონსორობა უბრალოდ შეზღუდული რაოდენობით, product placement-ის უფლებაც აქვთ სხვათა შორის და ამასაც იყენებენ ალბათ ჩვენ კერძო მაუწყებლის პირობებში არიან ჩვენ. კი ბატონო, შესაბამისად მათ არ უთქვამთ, მაინც რეკლამიდან მიღებული თანხა რა თუნდაც. ან რა გათვლა აქვთ, აი რამდენს მიიღებენ მაგალითად. ამიტომ ჩდება ეჭვი, რომ აქ ერთ-ერთი მთავარი იდეა შეიძლება იყოს ზუსტადაც კომერციული მაუწყებლებისთვის პრობლემის შექმნა. ვინაიდან მას აქვს უკვე გარანტირებული შემოსავალი, წელს 48 მილიონი, მომავალ წელს ალბათ 50 მილიონი და მას შეუძლია თამაშის წესები ძალიან არაკეთილსინდისიერად შეცვალოს ბაზარზე. რა თქმა უნდა, ის არ არის ახლა იმ ხელა მოთამაშე, რომ ვიღაცას ძალიან გვეშინოდეს როგორც ბესელი ამბობს, რომ კონკურენციის ქვეშინია, ასე არ არის და მას ბევრად მცირე ბიუჯეტიან ტელევიზიები რეიტინგით სად არიან ხედავთ ჩვენ, ხო? და არც ერთ ტელევიზიას მე მგონი ხელა ბიუჯეტი არ აქვს, მათ შორის რეიტინგის ლიდერებსაც. აი ამ ტიპის შეწინააღმდეგებაზე რა მაგას კონკურენციის შიშზე, მაგრამ ნამდვილად რეგიონულ ტელევიზიას მე უნდა თქვა, რომ აღჭი შიშს, რომ ისინი დაკარგავენ აუცილებლად ამ შემოსავალს. დიდი ტელევიზიებისთვის, რეიტინგის ლიდერებისთვის ამას დიდი მნიშვნელობა მაინდა-მაინც შეიძლება არ ქონდეს, როგორც არის რუსთავი და იმედი, თუმცა უნდა ითქვას, რომ იცით რა, იმდენად არასტაბილურია ჩვენი ბაზარი და იმდენად ცვალებადი პოლიტიკური რისკები არსებობს ძალიან ბევრი და მოკლედ არ არის მარტივი სიტუაცია ხა. რუსთავი ორის მენეჯმენტი მაგალითად ფინანსურ პრობლემებზე საუბრობს ხო ხშირად. იმედის მენეჯმენტიც მე წარსულში უმახსოვდა, რომ აი შემოსავლების გაზრდაზე იყოს ორიენტირებული და იმედი წლების მანძილზე დოტაციურ ტელევიზია იყო. ანუ ისინიც ფიქრობენ კომერციალიზაციაზე. შესაბამისად ასე არ არის, რომ არავის არ აწუხებს. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით გვაწუხებს მცირე ბიუჯეტიან არხებს და რეგიონულ მაუწყებლებს, ვინაიდან ზუსტად ის სეგმენტი შეიძლება წაიყვანოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, წაიყვანოს შეიძლება ცუდი ნათქვამია, ანუ მას ის ასე აკეთებდა. ის იმდენად დაბა დემპინგური ფასით გამოდიოდა ბაზარზე, რომ პასუხია რომ არასდროს ჰქონდა ეს დემპინგური ფასი, თუმცა მე შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ მაგალითად ბათუმის მაგალითზე 25 არხი ყოველთვის კარგავდა რეკლამას, როცა აჭარას ჰქონდა მეტი უფლება, ეს ფაქტები თუ ჰქონდა, ესე შესაბამისად ნამდვილად ჰქონდა ეს პრობლემები. თიკო ბერძენიშვილი ამბობს, რომ დემპინგური ფასებით როგორ გამოვლენ ბაზარზე, ხო? მაგრამ მოდი გავიხსენოთ ის პერიოდი, როცა
აუკრძალეს მათ სპონსორობა 2015 წელს იყო სუახლახანს იყო 2015 წელს სპონსორობაზე არავინ ამახვილებს ყურადღებას ამ დროს მეტი თავისუფლება აქვს სწორედ ამ ცვლილებით სპონსორობის ჩვენ ქონდა მაშინ დებატები და დისკუსიები და ჩვენ რეალურად დავარწმუნეთ მაშინ საპარლამენტო უმრავლესობა რომ ასაკრძალი იყო ეს ამბავი მოდით გავიხსენოთ რა იყო წავიდეთ უკან და გავიხსენოთ რა იყო მანამდე მე მაგალითად არაფრით არ დამავიწყდება წლების მანძილზე საფინანსო კომპანია საქართველოს, რომლის მეანაბრები დღეს დადიან და ეძებენ დაკარგულ მილიონებს, იყო სპონსორი, ყველაფრის სპონსორი იყო საზოგადოებრივ მაუწყებელზე. სხვა არხებზე არც არ იყო ერთადერთი, ასად იპოვეს ასე. ერთმანეთი დღემდე არ ვიცი, მე მგონი იმედზე იყო ძალიან ხანმოკლე რეკლამა და იყო ყველაფრის სპონსორი. კაზინოები, აჭარაბეთ ზუსტად თუ ევროპაბეთი, ანუ აზარტული თამაშების რეკლამა გადიოდა. აი, ყველანაირი ყველაფრის რეკლამა გადიოდა. სპონსორობის სახელით. ანუ მათ ვითომ რეკლამა ჰქონდათ აკრძალული. სინამდვილეში ეშმაკობდნენ, სასპონსორო ტიხრებში სვავდნენ ჩვეულებრივ სარეკლამო რგოლებს და ამით გადატენილი იყო საზოგადოებრივი მაუწყებელი. აი, გადატენილი, საშინელი სანახავი იყო უკვე, იცით რა, რომ რეკლამა არ ჰქონდათ სპონსორობას იყენებდნენ რეალურად რეკლამის განსათავსებლად. ახლა სპონსორობა რო გაუშვა, ამიტომ ხო ანონსი უნდა გაუშვა იმ გადაცემის. და სრულიად არაგონივრულად, ნათია, სრულიად არაგონივრული რაოდენობით ჯდებოდა, ну, აი ანონსები რო იწყებოდა, აღარ მთავრდებოდა, იმიტომ რომ იმას უნდა მივიდა სარეკლამო რგოლი, ნათია. ანუ იმდენად არაკეთილსინდისიერად იყენებდა საზოგადოებრივი მაუწყებელი აი იმ უფლებას, რაც ჰქონდა აი სპონსორობას კონკრეტულად, რომ ну, აი მართლა გონივრული იყო ამის აკრძალვა. მე მაინც დავაზუსტებ, რომ 2015 წლის ცვლილებების სამოტივაციო ნაწილში სწორედ ის არგუმენტები წერია, რასაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ და ეს არგუმენტები დაწერია თავის როლზე კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ, რაც იმიტომ რომ თვითონ იყო ინიციატორი მაშინ ამ ცვლილებების, უბრალოდ ახლა სხვანაირად ფიქრობენ. ასევე გარდა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის პოზიციისა, საზოგადოებრივი მაუწყებელი ცდილობს დაგვარწმუნოს კეთილსინდისიერებაში ამ ცვლილების იბიუს და ევროსაბჭოს რაღაც დასკვნების საფუძველზე. დაახლოებით მაინც რომ ახსნათ, რომ ჩვენთვის, ჩემთვის, თქვენთვის, რატომ არ არის საკმარისი, თუნდაც ის რომ იბიუ გვეუბნება, რომ კომერციული რეკლამა დასაშვებია. იბიუს გარდა არაფერი არ მინახავს. თუ რამე სხვა არის ევროსაბჭოს რამე წერილია და მე გამოვჭა, შემახსენე. იბიუს წერილი მეც ნანახი მაქვს, სადაც ზოგადად არის საუბარი, რომ კომერციული რეკლამის შემოსავლის ზრდა არ არის სუდი საზოგადოებრივ მაუწყებლისთვის. გეტყვით იბიუს წერილზე, იბიუ ჩვენ ყველა ვიცით რა არის. ეს არის ევროპის საზოგადოებრივ მაუწყებელთა გაერთიანება, ასე არ არის? ასეა, საზოგადოებრივ მაუწყებელს აერთიანებს ჩვენი საზოგადოებრივი მაუწყებელი ასე ვთქვათ, კოლეგიალური იბიუს წევრი და უხდის საწევროს. კი ბატონო, უხდის საწევროს, ეს მათი წევრია, თუმცა მე ხა იბიუს არ ვაყენებ მათ რეპუტაციას იმდენად ეჭქვეშ, რომ წევრის გამო რაღაცა მოიტყუოს, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე ინტერპრეტაციას, კითხვის დასმას და მიწოდებას, ანუ როგორ მიაწვდი ამა თუ იმ სტრუქტურას, ხო? მე როგორც ვიცი, კითხვა იყო დასმული ასე, შეიძლება თუ არა მივიღოთ დამატებით კომერციული შემოსავლები, ხო? ეს მუხლიც იყო გადაგზავნის, სადაც ოფ-პრაიმში ზრდა ჰქონდა და თქვა რომ ზოგადად კარგია და პრაქტიკა. პასუხში დაწერეს რომ კი ბატონო, არის სხვადასხვა ქვეყნებში, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს რეკლამა და კომერციული შემოსავალი და ჩვენთანაც აქვს. ჩვენთანაც აქვს ფესტივალებზე, სპორტულ ღონისძიებებზე. აი როცა მოყავთ მაგალითად 54 მაუწყებელში 4 მაუწყებელს აქვს მხოლოდ სრულად აკრძალული, მათ შორის ესტონეთია მაგალითად ძალიან კარგი პრაქტიკა აქვს. სრულად აკრძალული მათაც არა. სრულად აკრძალული მათაც არა. მათაც არა აქვს. ანუ რას ვამბობ, იცი? აქ მიდის სიტყვებით თამაში, ინტერპრეტაცია რაღაცეების და სამწუხაროდ პარლამენტს არც პოლიტიკური ნება აქვს, არც კვალიფიკაცია აქვს, რომ ეს ყველაფერი შეისწავლოს. და ერთხელ და სამუდამოდ გაირკვევს ეს საკითხი და ჩვენ ჩამოვყალიბდეთ მოდელზე, იმიტომ რომ რამდენჯერმე შეიცვალა. თავიდან იყო მხოლოდ რეკლამა დღეში 9 საათი და ოფ-პრაიმში სუსუ თავიდან, მაგრამ სპონსორობა გამორიცხული იყო. სპონსორობა საერთოდ არ იყო, იმიტომ რომ ეს საერთოდ მიუღებელია საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეისთვის, რომ რაღაცა ტიპის თუნდაც შემეცნებითი თუ გასართობი გადაცემების სპონსორობა, იმიტომ რომ კონტენტზე გავლენის მოხდენის ძალიან დიდი ალბათობა არსებობს. ანუ რას ვამბობ, რომ რაღაც ქვეყნებში არის დაშვებული რეკლამა, რაღაცა ფორმით აქაც არის დღეის მდგომარეობით, მაგრამ ის რომ სპონსორობა იყოს შეუზღუდავი არსად არ არის,
ის რომ რეკლამა იყოს, ეხლა კიდე ითხოვენ რაღაც სეგმენტებში საათში 12 წუთამდე გაზრდას, ანუ კომერციულ მაუწყებლებთან გათანაბრებას. ეს არსად არ არის შემიძლია სრული პასუხისგებლობით თქვა და მე რატომ მინდა რომ ჩვენ ჩავერთოთ ამ პროცესში, რომ არავის არ მივცეთ აი მანიპულირების და ტყუილებით თავისი მიზნის მიღწევის საშუალება. კი ბატონო, რამდენი ქვეყანაა 54, ხო? 54 ქვეყნიდან ასახელება. დავждეთ ყველას მაგალითი შევისწავლოთ. ყველას მაგალითი და პარალელურად შევისწავლოთ ბიუჯეტიდან დაფინანსების მოდელები. ჩვენთან მიბმულია მათი ბიუჯეტი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტი ყველაზე სტაბილურ და დამოუკიდებელ პარამეტრს. ეს არის მუშ+ 0.14%, ხო? და რომელიც თან მზარდია ყოველწლიურად და მეც ვიღებდი ამაში თავის დროზე მონაწილეობას და იმიტომ ავარჩიეთ ეს ყველაფერი, რომ ყოფილიყო აბსოლუტურად დამოუკიდებელი კომერციული და პოლიტიკური გავლენისგან. სამომავლოდ როგორ შეიძლება ვიმოქმედოთ, რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს ამ განხილვებიდან? შემიძლია ესეც თქვათ ვიკითხო. რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს ზოგადად ამ განხილვებიდან? ამ განხილვებიდან ბევრი არაფრის მოლოდინი არ შეიძლება გქონდეს, მაგრამ მე მაქვს მოლოდინი საკუთარი თავისგან, საზოგადოების იმ ნაწილისგან, ვისაც ეს თემა აინტერესებს და ვისაც მნიშვნელოვანია, რომ გრძელვადიანად გაიყვეს ეს თამაშის წესები, აქტიურობას და მე არ ვაპირებ ამ თემას შევეშვა. არ დამპატიჟებენ კომიტეტის ხდომაზე, მაინც გავიგებ, მაინც მივალ, მოიტანენ არასწორ ექსპერტულ დასკვნას, მე მიუტან სწორ მონაცემებს და მაგალითად რომელ ქვეყანაში როგორ არის და ამით ვერ მოგვატყუებენ. მე ვარ განწყობილი იმგვარად, რომ მიიღებს მაინც პარლამენტი ეს ხელის გადაგრეხვის პრინციპით. ჩვენ უნდა მივმართოთ აუცილებლად პრეზიდენტს ვეტოს დადების მოთხოვნით და ჩვენ გვაქვს კიდევ საკონსტიტუციო სასამართლო, სადაც არა მხოლოდ იმის გამო შეგვიძლია მივმართოთ, არამედ კომერციული გავლენა დაუშვებელია საზოგადოებრივ მაუწყებელზე. არამედ მოდი რა პირდაპირ ვიტყვი რა, რომ ეს არის თავისუფალი მეწარმეობის და კონკურენციის შეზღუდვა. კონსტიტუცია ამასაც გრძალავს. და რახან ჩვენ ვერ გავაგებინებთ პარლამენტს, რომ ეს რეალურად ესეა. და ჩვენ კომერციულ მაუწყებელს გვაყენებს მაუწყებლებს არათანაბარ მდგომარეობაში და უსამართლო მდგომარეობაში, როდესაც ვიღაცას ბიუჯეტიდან აქვს გარანტირებული თანხა და ფორა აქვს ამხელა და კიდე ახლა სარეკლამო ბაზარზე უნდა შემოვიდეს დემპინგური ფასებით და არასწორი თამაშის წესებით, თუ ამაში ჩვენ პარლამენტს ვერ დავარწმუნებთ, მე ვფიქრობ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მაინც დავარწმუნებთ. ჩვენ დავბრუნდით სტუდიაში. გმადლობთ რომ მოისმინეთ ორივე მხარის პოზიცია. ნათიამ დაანონსა რომ განსხვავებული აზრი იქნებოდა, რატომღაც გაგვიკვირდებოდა რომ ერთი აზრი ქონოდათ უკვე მოსმენილ ორ რესპონდენტს. სამწუხარო სწორედ ეს არის და ჩვენი რესპონდენტიც ამას აღნიშნავდა, როცა საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტს მმართველგორთან აბსოლუტურად ერთნაირი აზრი აქვს და შეთანხმებული პოზიციები გაქვს. ეს უკვე არ არის კარგი საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. ჩვენ დავბრუნდებით ერთ კვირაში ახალი თემით და ახალი სტუმრებით დაგველოდეთ. გმადლობთ რომ გვიყურებდით და გვისმენდით. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.